ქვეყნის ცოტნე ზურაბიანი. მოგესალმებით, ქალბატონო მაია. Რამოდენიმე კითხვა მექნება ინფრასტრუქტურულ პროექტებთან დაკავშირებით. თქვენი საუბრები წყალმომარაგების საკითხზე და ამ ნაწილში ჩვენი მუნიციპალიტეტის მდგომარეობიდან გამომდინარე მინდა გითხრათ, რომ რამოდენიმე სოფელში რჩება სასმელი წყლის პრობლემა, მოუგვარებელი და მაინტერესებს წელს ან მომდევნო წელს ამ საკითხებთან მიმართებაში თუ იგეგმება კონკრეტული პროექტების განხორციელება. მეორე, ეს გახლავთ ასევე საკითხი ინტეგრირებული განვითარების პროგრამებთან დაკავშირებით, რომელსაც აფინანსებს ევროკავშირი. თუ შეიძლება უფრო დეტალურად გითხრათ აი ამ პროგრამის შესახებ, რომელიც ხორციელდება საპილოტე რაიონებში, და ბოლოს წყალტუბოს აღორძინების პროექტი. ვისარგებლებ შემთხვევით და გთხოვთ, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ უფრო დეტალური ინფორმაცია, რა ეტაპზე ვართ, თქვათ, დღეს ამ მიმართულებით. მოგეხსენებათ, რომ მუშავდება გენგეგმა წყალტუბოს განვითარების და ამას კურირებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო, ამაზეც რომ მოგვაწოდოთ ინფორმაცია და იმ ეტაპების, რომელიც წინ უძღვის აღორძინების პროექტს. დიდი მადლობა.